ხელის უფლება კერძო სექტორში დასაქმებულებსაც აკონტროლებს ამბრალდებას მთავრობას უფლება დამცველთა გაერთიანება უყედებს. გაერთიანების ხელმძღვანელ ნიკოლოზ მჟავანაძის ინფორმაციით კერძო კომპანიებში ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები არიან შეგზავნილნი. იმ შემთხვევაში თუ კონკრეტულ თანამშრომელს გასხოვებული პოლიტიკური პოზიცია აქვს ის სამსახურიდან ავტომატურად თავისუფლდება. მჟავანაძე ამტკიცებს რომ პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს აკონტროლებენ ისეთ კომპანიებში როგორებიცაა Georgian Water and Power-ი საქართველოს რკინიგზა თბილისის მეტროპოლიტენი ყაზტრანსგაზე გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია თელასი. აგრეთვე უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ამბობს, რომ პოლიტიკური ნიშნით სამსახურებიდან ადამიანებს ბანკებიდანაც უშვებენ. ხელისუფლების მიერ ხორციელდება კერძო სექტორში, კერძო სტრუქტურებში პოლიციელების, ყოფილი ფილიცელების ჩანერგვა იმისათვის, რომ მოხდეს ზეწოლა იმ შრომით კოლექტივებზე, რომლებიც საქმიანობენ დღეს კერძო სექტორში. ეს არის 470,000 კაცი სტატისტიკური მონაცემებით და ხელისუფლება სურს გააკონტროლოს ამ სექტორში დასაქმებული ხალხის რაოდენობა. ანუ როდესაც მათთვის ცნობილი გახდება, რომ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება გააჩნიათ ამ პირებს, ათავისუფლებენ სამსახურებს.